ღრუბლები. ღრუბლები მოდიან დაიგო. დაიწვას ლექსებიც არაფრად არ მინდა. და თუ კი ახალწელს რაღაცა დაიწყო ტრიალებს, უბრალოდ ტრიალებს თავიდან. ღრუბლები. ღრუბლები შორია ჩვენამდე. სიზმრებში ხანდახან პატარა ჩიტივა. მოუწყდები ციდან და მოუქრივარ მიწისკენ დაუფრინავი იქ სადაც არასდროს მივდივარ. ვიზრდები დაიგო. ძველდება რითმებიც. ყოველწელს ხვდები რომ იგივე აღარ ვარ. ვიღვიძებ ხანდახან ცარიელ საწოლში ვიხსენებ რა მოხდან მეტავ სადავარ. ვიხსენებ. ყველაფერს ვიხსენებ თავიდან. ბებო რომ გვიქსოვდა შალისგან სქელწინდებს. ბაბუის მონაყო ლამბებს რომ ისმენდით გულში ვიხუტებდით საყვარელ მამიდებს. გრძნობები. დაიკო შემორჩა იგივე. და შენი თვალები სიტყვებზე წრფელია. შევკარი უბრალოდ მარტივი რითმები გახსოვდეს. დღეს ისევ ახალი წელია. დაგვათოს. ჭაღარას დაგვათოს წლებივით. ხანდახან მინდა რომ დავხუჭო თვალები. მივიდე კედელთან დავთვალო ათამდე მესმოდეს უკნიდან ბავშვობის ზარები. ზარები დაიკო. წკრიალა ზარები. სურნელი ეზოში გათერილ ბალახის. დავიწვი ათამდე თვალებსაც გავახელ. წასულა ბავშვობა არც უთქვავს ნახვამდის. იცვლება. ყოველი იცვლება დაიკო. კედელთან თამაშობს დღეს შენი პატარა. იმავე ეზოში რომ ითვლის ათამდე. და ხვდები ბავშვობა. ჯერაც არ გამქრალ.